ახალგაზრდა წარმოგიდგენთ ჩვენ ბოლო სტუმრებს სტუდენტური ქორეოგრაფიული ფესტივალის საორგანიზაციო ჯგუფის წევრები ქალბატონები ინგა ყაველაშვილი და ხათუდა დამჩიძე გვეწვივნენ სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. დღეს სტარტი აიღო ფესტივალმა, ქორეოგრაფიულმა ფესტივალმა. ორდღიანია ეს, ვუთხრათ ჩვენ სტელემაყურებელს, 29-ში 30-ში იმართება. ასე ქვია, სტუდენტური ქორეოგრაფიული ფორუმ ფესტივალი ტერფსიქორე 2015-ის საკმაოდ უცხო ყურისთვის უცხო სახელწოდება აქვს და პირველ რიგში მინდა გკითხოთ ბაყურებელში დაბნეულობა როარ გამოგვიწვიოთ, იქნებ აგვიხსნათ რას ნიშნავს ეს სახელწოდება, საიდან მომდინარეობს? ტერფთან კავშირშია რახან ციკვალი ტერფია თუ? ტერფსიქორე ეს არის აპოლონის ერთ-ერთი მუზა, ცეკვის მუზა. და შესაბამისად ფესტივალსაც დაერქვა ტერფსიქორე, იმიტომ რომ ფესტივალი არის ქორეოგრაფიული და სიმბოლურად ალბათ ლოგიკურია, რომ ჩვენ დავარქვით მას ტერფსიქორე. ეს იყო ბავშვების ინიციატივით, ბავშვების მიერ ინიცირებული, ანუ სტუდენტების მიერ ინიცირებული ფესტივალი და სახელწოდებაც მათ თავად შეურჩიეს. ამიტომ ქვია მას ტერფსიქორე. რამდენი ხანია სამი წელი არსებობს ფესტივალი, ვიცით, საიდან გაჩნდა თავიდან იდეა, როგორ მოხდა ამ ფესტივალის დაუშვა, ჩამოყალიბება, განხორციელება და მცირე ექსკურსი რო გავაკეთოთ. უკვე მესამე წელია, რაც აღინიშნება ეს ფესტივალი საქართველოში. ზოგადად 29 აპრილი არის მიღებული ცეკვის საერთაშორისო დღეს, 82 წლიდან დღეს უკვე 33 წელი გილოცავთ ყველას. ჩვენ გილოცავთ ყველა მოწვევებს და ყველა მოყვარულს ცეკვის ქორეოგრაფიულ. ჩვენთან მხოლოდ მესამე წელია, რაც აღინიშნება, ორი დღის ხანგრძლივობით დღეს და ახლა იქნება წარმოდგენილი სხვადასხვა ღონისძიებები, აქტივობები და დღევანდელი დღე იხსნება 12 საათზე, სადაც იქნება ფოტო გამოფენა წარმოდგენილი ქართულ ხალხური ქორეოგრაფიის საარქივო მასალები. შემდეგ იქნება კონფერენცია, სადაც მიიღებენ მონაწილეობას როგორც სტუდენტები, ასევე მაგისტრატები, დოქტორანტები და პედაგოგები. იქნება ქორეოგრაფიული მიმართულები თავისთავად, შემდეგ იქნება მოგვიანებით ვორკშოპი მასტერკლასის სახით, სადაც თვითონ ასევე ბავშვები არჩევენ ყოველ წელს, ვინ იქნება მათი, ვისთან შეხვდებიან და კი ბატონო, ვისთან იქნება ვორკშოპი და ხვალინდელ დღეს არის კონცერტი დაგეგმილი. სხვა უფრო დეტალურად. სად ხდება ეს ღონისძიებები, სად გამართება, მაყურებელს რო გავაცნო? ღონისძიება ხდება თეატრალურ ინსტიტუტში, თეატრისა და კინოს სახელმწიფო. რომელ კორპუსში? ჩვენ დროს სტუდენტური ერთი კორპუსი იყო, ეს ერთი გაორკვეული. ანუ აღმაშენებელი. მეორე კორპუსი, დიახ, აღმაშენებლის 40 ნომერში. თეატრალური ამის ინიციატორი? დიახ, რა თქმა უნდა. დიახ, იდეის ინიციატორი არის ქალბატონი ანუ სამსანაძე, მადლობა მას ამისთვის და თავად სტუდენტები, უნივერსიტეტის სტუდენტები, რომელიც ქორეოგრაფიული მიმართულებით სწავლობენ და შესაბამისად ყველანი ერთად საორგანიზაციო ჯგუფი სტუდენტები აკეთებენ ყოველ წელს ამ ფესტივალს და სხვადასხვა. საინტერესო დავშ და ამ ფესტივალში, სტუდენტურ ფესტივალში მარტო თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტები არიან გაერთიანებული თუ თბილისისგან ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლების სტუდენტები? მოგახსენებთ, თავიდან როდესაც დაიწყო თეატრალურ ინსტიტუტში ამ ფესტივალის ორგანიზება, ჯერ მხოლოდ მესამე წელია, მაგრამ მოიცავდა მხოლოდ თბილისის მასშტაბს. მხოლოდ თბილისის საუნივერსიტეტო ანსამბლები იღებდნენ მონაწილეობას. აქცენტს ვაკეთებთ უნივერსიტეტების კოლექტივებზე. და წელს უკვე გვაქვს იმის ბედნიერება, რომ საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდანაც ჩამოდიან, ბათუმიდან, ახალციხიდან ჩამოდიან, თელავიდან ჩამოდიან. ამ წლის პროგრამა ასეთია, მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ მომავალი წლისთვის უფრო გავფართოვდებით და შესაძლებელია ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდანაც, უკრაინიდან, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდანაც მოვიწვიოთ და აი სწორედ და ეს კითხვა ამის რომ თქვენ ახსენეთ აზერბაიჯანი და სხვა ქვეყნები, ამ შემთხვევაში ვიდრე დაუშვათ ამის ფუფუნება იქნება და ეს გაფართოვდება და სხვა ქვეყნიდან ჩამოვლენ,
ამეთაბზე მარტო დავუშვათ ჩვენი საქართველოს მდებარე უნივერსიტეტები მონაწილეობას. ხო და ეს ცეკვებიც ქორეოგრაფიული მარტო ქართული ცეკვებია? არა, არა ვარ ჟანრულად, ჟანრობრივად არა ვარ შეზღუდული ნებისმიერი ცეკვის, ნებისმიერი ჟანრის, ნებისმიერი მიმართულების ქორეოგრაფიული ნაწარმოების წარმოდგენა შეუძლიათ სტუდენტებს. ეს რაც შეეხება კონცერტს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ამავე დროს რომ დღეს 12 საათზე იხსნება ფესტივალი კონფერენციით. ეს არის სამეცნიერო კონფერენცია, როგორც უკვე აღინიშნა. აქ ახალგაზრდებს წარმოდგენის, თავიანთი ნაშრომების წარმოდგენის საშუალება აქვს. ეს არის სამეცნიერო ნაშრომები, სრულიად სერიოზული კვლევა და ამ თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი ამავე დროს. მე მინდა გკითხოთ, აი რა თქმა უნდა, ყველაზე კულმინაციური მომენტი ალბათ არის კონცერტი, რომელსაც დაიხურება ეს ფესტივალი, თუმცა უამრავი სხვა ღონისძიება არის აქ ჩამოთვლილი. მე მკითხულობ თქვენ ერთი კონფერენცია ახსენეთ უკვე, ახალი ქორეოგრაფიული გამოცემების პრეზენტაციები, თემატური გამოფენების შეხვედრები საინტერესო ადამიანებთან, ვორკშოპები, თემატური ფილმის ჩვენება და ბოლოს სრულდება ეს ყველაფერი საკონცერტო პროგრამით. აი გამოცემებზე მინდა გკითხოთ, რამდენი აქტიურად გამოიცავთ თქვა წელს ქორეოგრაფიული მიმართულებით თქვა ციგნები და ზოგადად ეს დარგი რამდენად მიხედილია, რამდენად წარმატებულია, რა პრობლემების წინაშე დგას, ის იმაზეც ვისაუბროთ. დავიწყოთ გამოცემებით. ყოველწლიური სამეცნიერო კონფერენციის მასალები აუცილებლად იქნება გამოცემული. ყოველწლიური ნაშრომები, ნამუშევრები იქნება ეს სტუდენტების, იქნება ეს პროფესორ-მასწავლებლების, ასევე მაქსიმალურად ვცდილობთ რომ იყოს გამოცემული და მივაწოდოთ ფართო საზოგადოებას, არა მხოლოდ პროფესიონალურ საზოგადოებას, არამედ უფრო ფართო საზოგადოებასაც. რაც შეეხება ჩვენს პრობლემებს, სწორედ ამიტომაც არის საინტერესო ჩვენი კონფერენცია, რომ ამ პრობლემებზედაც იქნება აქ საუბარი და მოხსენებები იქნება და არ იქნება ეს მხოლოდ კონფერენციის ასე ვთქვათ სტანდარტული ფორმატით, იქნება მსჯელობა, იქნება დისკუსია, შეიძლება კამათიც, ასე რომ აი ამ მიმართულებით ვფიქრობთ რომ წავიყვანოთ ჩვენი კონფერენცია და ახლა რაც შეეხება პრობლემებს, ალბათ ყველა სფეროში არის პრობლემები, მათ შორის ჩვენთანაც და ჩვენ ვცდილობთ რომ დაიძლიოს. ინგა, მინდა გკითხოთ, აი პროექტის მიზანი რა არის? აი ეს მესამე წელია უკვე ტარდება ეს ფესტივალი, რა მიზანს ემსახურება? პირველ რიგში ისე და ისე ცეკვის პოპულარიზაციას, როგორც უკვე აღნიშნეთ, სხვადასხვა აქტივობებია დაგეგმილი. აქ მოწვეული სტუმრებს ვიტყვი, რომ როდესაც ვიწვევთ სტუმრებს და ვახვედრებთ სტუდენტებს, საინტერესოა მათი ურთიერთ აზრის გაცვლა, რაც უმაღლებთ მათ ქორეოგრაფიული მხრივ ცოდნას და გამოცდილებას, ასევე სხვადასხვა ანსამბლების შეხვედრა მათთან და ქორეოგრაფიული ნაწარმოებების ხილვა, ურთიერთ გაცვლა, ასე ვთქვათ, ქორეოგრაფიული შემოქმედების და პოპულარიზაციას თავისთავად ქორეოგრაფიის. მინდა აღვნიშნო, რომ ეს ორი დღე არის ყველასთვის ხელმისაწვდომი, ანუ არის დასწრება თავისუფალი, ნებისმიერ მსურველს, ცეკვის მოყვარულს შეუძლია მოვიდეს და ესდროს განსაკუთრებით კონცერტიც უფრო ფიქრობ რომ იქნება რა თქმა უნდა საინტერესო და ღონისძიების ბოლოს, კონცერტის შემდეგ კი ახალგაზრდებისთვის დაგეგმილია დიჯეი და უკრავს და იქნება ესე ვთქვა დისკოთეკაც, ისე რომ მოგწანდით. ქორეოგრაფიის მერე მაინც ესე იგი ჩართული. გასაგებია თეატრალურია. ხო, რა თქმა უნდა, ხო, თეატრალურს თუ ყავს თავის ცეკვის ასწავლი, მე ვთქვი. რა თქმა უნდა, თეატრალურს პირველ რიგში თეატრალური სახალ შემოქმედებითი ანსამბლი როკვა, რომელიც დიდი ხანია უკვე არსებობს. ჩვენ ყავს ჩვენი ანსამბლი და მათ აქვთ განსაკუთრებულად სასიამოვნო და კარგი აქტივობები. მათ გარეშე რა თქმა უნდა ფესტივალი არ ჩაევლის, ისინი არათუ საკუთარი უნივერსიტეტის ფესტივალში, არამედ სხვა ფესტივალებში ძალიან ხშირად იღებენ მონაწილეობას და ძალიან ცნობილი და კარგი ანსამბლია იყოს. საინტერესო დავშთა იმ ანსამბლში როგორ ხდება, არიან ძირითადი წევრები თუ ახლა 4 წელიან იყო საუთეთ? რა თქმა უნდა მონაწილეობა, რა თქმა უნდა მონაწილეობა ხდება. და რამდენი წევრი შედგება თუ გვაქვს ინფორმაცია? ეს ქალთა ვაჟი და შერეული თუ მარტო? შერეული, რა თქმა უნდა არ არის ეს მხოლოდ ქალთა ან ვაჟთა, წევრების რაოდენობა
შენობა ზუსტად ვერ მოგახსენებთ, მაგრამ ალბათ ესეც არ არის ყოველ დადგენილი. დიახ, რამდენადაც ეს არ არის სახელმწიფო ანსამბლი და არ აქვს მასთავის განსაზღვრული შტატი როგორც სხვა. რა თქმა უნდა, ყავდეს. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი არის. ისვიდა თეატრალს უნდა. მე მაინტერესებს, აი სამი წელია უკვე არსებობს ეს ფესტივალი, ასე რომ რაღაცა დოზით ცნობადობაც ამ ფესტივალის შესახებ იქნება და ინფორმაცია ექნებათ თქვათ გარკვეულ ანსამბლებს. რამ ნუ ამ ფესტივალში შოთა რუსთაველის სახელობის თეატრალური უნივერსიტეტი რო აქტიურობს და მისი ანსამბლი, ეს ალბათ არავის გაუკვირდება, თუმცა რამდენად არის სხვა უნივერსიტეტებიდან აქტიურობა სხვა სტუდენტების მხრიდან აი ამ ფესტივალში მონაწილეობის შესახებ? არის პირველად ტარდება ახლა ესეთი მასშტაბით წელს, რომ ჩართვა ხდება რეგიონებიდანაც, მათ შორის ჩამოდიან სახელმწიფო ანსამბლები თელავიდან, ბათუმიდან, ახალციხიდან და როგორც უკვე ხატუნამ აღნიშნა, ეს არ შემოიფარგლება მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, როგორც ეს არის წელს, მომავალ წლიდან აუცილებლად დაიგეგმება, რომ ჩვენი კონტაქტები უფრო შორს გავიდეს ჩვენს მოწმეებს. ჩვენ გვინდოდა კავშირებით, ჩვენი კავშირებით კიდევ უფრო მეტი ანსამბლი ჩამოგვეყვანა, თუნდაც საქართველოს მასშტაბით დღევანდელ კონფერენციაზე და ხვალინდელ კონცერტებზე, მაგრამ მოხდა ისე, რომ ძალიან ბევრ ანსამბლს აქვს ზოგს გასვლა, აქვს ზოგს რაღაც აქტივობები აქვს დაგეგმილი და დიახ, იყო გარკვეული ბატონო დამთხოვა მოხდა ეს ტიხ. დიახ, და ვფიქრობთ, რომ შემდგომისთვის უფრო ადრე დავგეგმოთ და ასეთი დეტალები იქნება თავიდან აცილებული. უღრმეს მადლობა, წარმატებას გისურვებთ თქვენ ამ ორთვის განმავლობაში და შემდგომაც და სიამოვნებით დაგელოდებით თქვენ სხვა დროსაც გასიახლებთ. წარმატებები, დიდი მადლობა მოგზაინებისთვის. მადლობას გიხდით, რომ ახდეთ პირველ რიგში ამ მიმართველების დარგის პოპულარიზაციას. ცეკვას პოპულარიზაცია არ ჭირდება, მაგრამ მაინც კარგია, რომ ესეთ ფესტივალები ტარდება. ქართულ ცეკვას, თუმცა ეს უფრო მრავალ ჟანრობრივია და ძალიან კარგი. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ, შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელ სტუდენტური ქორეოგრაფიული ფესტივალის საორგანიზაციო ჯგუფის წევრები ქალბატონი ინგა ყავალაშვილი და ხათუნა დამჩიძე გვესაუბრებოდნენ ქორეოგრაფიული სტუდენტური ფესტივალის შესახებ.